მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Მეორე წელიწად იქნება საგრძნობლად უკეთესი, მესამე წელი ის რომ დიდი ნაწილი ამას საკუთარ ჯიბეზე და ოჯახებზე იგრძნობს, მეოთხე წელიწადი იქნება ძალიან კარგი. Მინდა დაგეთანხმოთ საქართველოს მოქალაქეებმა თქვენი 12-წლიანი თითქმის მართლობის ხარჯზე მართლა იგრძნეს საკუთარ ჯიბეზე და საკუთარ ოჯახებზე მართლობა და ასიათოსობით მოქალაქემ დატოვა საქართველო. Ეს რომ ასია, ეს ვერ უარყო. Ეს რომ ასია, ეს ვერ უარყო ვერჩინა განსაკუთრებულ მინისტრმა და ყველა ჩვენთაგანი სიუბლი არსებობს ოჯახი, რომლის ერთი წევრიც ნამდვილად იმყოფება უცხოეთში. Უფრო მეტი შეგვიძლია ვთქვა, ჩვენ არათუ 800,000 ამდე საქართველოს მოქალაქემ დატოვა ქვეყანა, შეგვიძლია ვისაუბროთ პოლიციაში რა ხდება ბოლო 10 წლის მანძილზე. Poliției რიგები, შინაგან საქმეთა სამინისტროს ორგანოების რიგები დაახლოებით 7000-მდე ადამიანმა დატოვა და აქედან უმეტესობა შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ წავიდა ემიგრაციაში მძიმე სოციალური პირობების გამო. Ალბათ იცით, ცნობილია ფაქტები, მედიაში ამაზე საუბრობდნენ, თელმა ოცეულმა საპატრულო პოლიციის ქუთაისში დატოვა პატაკის გარეშე შემადგენლობა და წავიდა ამერიკაში ემიგრაციაში. Ეს არის მძიმე რეალობა და ჩვენ საუბრობთ იმ პრობლემებზე, სწორედ რაც აწუხებს საქართველოს მოქალაქე. შინაგან საქმეთა მინისტრმა ახსენა ვიზა ლიბერალიზაციის ბრალიაო მოქალაქეები რომ მიდიან უცხოეთშიო. Მე არ ვიცი რა შვაშია ვიზა ლიბერალიზაცია, როცა მხოლოდ 2022 წელს 20,000 საქართველოს მოქალაქემ მიტოვა თავშესაფარი ევროპაში. Უფრო მეტიც ფაქტია, დღეს არის ორი კიდევ ერთხელ შეგახსენებ 2024 წელი და არათუ მეორე და მესამე წელი კიდევ ერთხელ გემეორებთ 12 წლის თავზე ლამის ვერ გრძნობს საქართველოს მოქალაქე ვერანაირ უკეთესობას. მაქვს კითხვა, თუ სამ წელწადში პირდებოდით საქართველოს მოქალაქეებს, რომ საკუთარ ჯიბეზე, საკუთარ ოჯახებზე იგრძნობდნენ ამ ყველაფერს, რატომ გარბიან საქართველოს მოქალაქეები საქართველოდან? იმიტომ რომ დიდდება მხოლოდ ქართული ოცნებასთან დაკავშირებული მცირე ჯგუფი და მოსახლეობის დიდი ნაწილი ღარიბდება. ბუნებრივია ამ კითხვას ჩვენ რამდენიც ამ დავსვათ, ქართული ოცნება ვერ უპასუხებს. რატომ? იმიტომ რომ ეს არის იმის ბრალი, რომ ქვეყანაში არსებობს მონოპოლიები, ფასები იზრდება, შესაბამისად იზრდება ცხოვრება და დაპირებული ფაბრიკა ქარხნების ნაცვლად სამუშაო ადგილები კვლავ არ ჩანს. ამიტომ ორი არჩევანი აქვს საქართველოს მოქალაქეს: არ უნდა შეეგუოს სიღარიბეს, გაწიროს საკუთარი ოჯახები შიმშილისთვის, ან წავიდეს ემიგრაციაში. და ბუნებრივია, პირდაპირ ვამბობთ, რომ ამ ყველაფერზე პასუხისმგებელია ქართული ოცნების ხელისუფლება. მე შემიძლია მარტივი კითხვა დავსვა, როცა ვრცელდება ინფორმაცია, რომ ბოლო ერთ წელწადში ივანიშვილი გამდიდა 900 მილიონით, რატომ არ გამდიდა საქართველოს მოქალაქე თუნდაც 1000 ლარით? მარტივი კითხვა, ძალიან მარტივი კითხვაა და მე მგონი ამას არც ერთი გამოსვლელი არ პასუხობდი დაკამდე და ეხლაც ვერ უპასუხებ. ასევე მიდის პროპაგანდა, თითქოს ეს პრობლემა არ არის და ჩვენ ლაპარაკობთ აერზე. მე გეტყვით, საქართველოს მოქალაქეზე უკეთესად ვინ იცის ჩვენი რა ხდება მათ ოჯახებში და როგორი ძიმეა ყოველდღიურად თავის გატანა საქართველოში. მე მინდა მიმართო საქართველოს მოქალაქეებს ეს მაღალი ფასები, უმუშევრობა, სიღარიბე განაჩენი არ არის და ჩვენ ყველას ერთად შეგვიძლია მოვიტანოთ ცვლილებები. ცვლილებების დრო მოვიდა, საქართველოს გამარჯვების დრო მოვიდა. მადლობა, ცვლილებები მოახლოვდა და თქვენ ყველა ნახავთ, რომ საქართველოს მოქალაქეები მალე გაგიშვებთ ოპოზიციაში. გადავდივართ ფრაქციების გამოსვლაზე. ფრაქცია ერთიანი